ძვირფასებო, გილოცავთ შობა ახალ წელს. გილოცავთ 2020 წელს. ჩემო ძვირფასებო, მოგილოცავთ ახალ 2020 წელს. სრულიად საქართველოს სულოცავ ახალი წლის დადგომას. გილოცავთ ქრისტე შობის წინვალე დღესას და უს 2020 წელს გილოცავთ. ვიცი მომ. გილოცავთ 2020 წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, როგორც ფიზიკოს, ისე მენტალურს. გისურვებთ ვერც ხარჯნობებს, გაცნობიერებებს, საკუთარ თავში წვდომას, ნების ყოფას, მიზნების დასახვას. მიზნების დასახვის თუს შეუპოვრად ბრძოლას, გამარჯვებებს ამ გზაზე. ცნობიერების შუქი მოეფინოს თქვენ ემოციებს, გრძნობებს, აქ და ამჟამად ყოფნით, ყოფილიყავით ბედნიერები. რაღაცა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში და გქონდეთ სულიად ახალი გარემო, ძალიან დადებით, ძალიან მშვიდი, ძალიან ბედნიერი, ხალისიანი და აი ამ ბედნიერი, ხალისიანი, მშვიდი და დადებითი გარემოს ავტორები თქვენ ყოფილიყავით. და თითოეულ მოქალაქეს უსურებ ძველ წლებთან შედარებით, კანონულ წლებთან შედარებით, ახალ 2020 წელსში მეტად გაეცნოთ საკუთარი თავი. ბედნიერებას, სულიერ სიმშვიდეს, ჰარმონიულობას გისურვებთ. აღმოგეჩინოთ თქვენი ოცნებები, თქვენი მიზნები და მათი განხორციელებისთვის ყველანაირი რესურსი მოგეძიოთ 2020 წელს.